ალოჰა. გამარჯობა მეგობრებო, ახლა ვარ ძალიან მაგარ ადგილას. ლაპიტა Dubai Parks and Resorts არის პოლინეზიური სტილის სასტუმრო. მინდა დაგათვალიერებინოთ, ძალიან მაგარი ადგილია. აი პირველად ვარ ასეთ ადგილას ნამდვილად. საოცრებაა. ასე მგონია სამოთხეში ვარ. ეს არის მეგობრებო ჩემი ოთახი, სადაც რამდენიმე დღით დავრჩები. ასეთი ლამაზი აივანი მაქვს და საოცარი ატმოსფეროა. დილას ჩიტების ჭიკჭიკი მაღვიძებს ხოლმე. ამ ოთახის ღირებულება ერთი ღამით არის 500 ევრო. შედის საუზმე და ასევე გასართობი პარკი, ატრაქციონები. სულ სამი ატრაქციონია: Motion Gate, Real Madrid და Legoland. ახლა კი მივდივარ საცურაო აუზზე. ესე ცივი ყავით. მივაშურე ფერი ჰერი. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ცურვა. და სადაც არ უნდა წავიდე, ყოველთვის ვკითხულობ თუ არის საცურაო აუზი. აი ორი საცურაო აუზი აქვთ ერთი არის ბავშვების საცურაო აუზი, Kids Pool და მეორე არის დიდების. მოვედი მეგობრებო საცურაო აუზზე და ძალიან მაგარი მომსახურებაა, იმიტომ რომ აი ეს lifeguard-ი ვინც არის, ისეთი ყურადღებიანია, პირსახოცი მოაქვს ხოლმე ესე ჩემთვის და ძალიან მიხარია. ანუ საერთოდ ზოგადად დუბაიში ანუ სასტუმრო მომსახურება არის ძალიან მაღალ დონეზე. სასწაულია, მოკლედ. ევროპისგან განსხვავებით, იმიტომ რომ ევროპაში მაგალითად აი ასეთ მომსახურებას ვერ ნახავთ. ასე რომ 100%-ით რეკომენდაცია დუბაის სასტუმროებს. სრულ ვიდეოს მალე იხილავთ YouTube-ზე, იმისათვის რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვლოგი, არ დაგავიწყდეთ YouTube არხის გამოწერა. დროებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.